Magazinul ce am zis pasă pe de ce mă cargă, bă, ce am șunere, bă, ce am trebuit să fac, de ce am tradițiul cașlas, ra, grilă de bă, ce am îndemnul pe ea și n-a hotec la ce am, acum unda, ra energie pe și dicnebit, inspirvă la tu orăb să am cașlas, mi-a vihilat sam temas, anu, cariera, business, se visați, cașlas, aula, finanțe bine urtiertuba. Cer un afot energie, metavari energie bine. Ai, apă cineva significație, apă cineva ce de bune și leba, i cineva same vet, cu ei variante și leba romelime. Argatus mine. Nahot, aba, tavari energie. Tavari energie, cineva, inguiris, nahot. Finanțe bine. O, Кариера, сам сахури, бизнеси, рагило дебат, чернаход, райхорарис, райхнеба, финансеби, шефа, финансеби, финансеби, финансеби. Da, urtiertuba, urtiertuba, urtiertuba. Ins dres uqurebs. Ikneba dres agamus klubshi magari treningi iqeba pirveli dghe, rats ekhoba urtiertubas. Mobrzande jer klubshi shemosvlad, tavisuplad. Tavisuplad. Linki videos kveshares. Da, viqvt. Так. Ну, а краше медлие гидхрат. А краше медлие гидхрат. Цалин карги ситуация арис. Тко нахав, рагац гамусавалс. Нахавс ак гого, нахавс ак гого. Рагац эйце другур арис. Ано, ак кнеба сиамонеба. Рагац унда и сиамону ткуем. Еще и злеба, а ну округури ситуация, если сайер тут ткани энергия и к неба цалиен цалиен ткуем твис, а ну руца мы в акете има с раз мы минда, раз мы миссия, раз мы миссия монер, мы виповы рагат сагаму савали им ситуация, да, раз ситуация, ткуат ему конда, еще и леба эхэбу да ткуем, ну нахочен, ესე შეიძლება იქნება თემა ფინანსური, სამსახურებრივი, ოჯახურიც. Ანუ ვნახოთ ახლა ჩვენ რო აქ არგი მკითხავთ, აი რომელი სფეროზე უფრო წამოვა ეს ენერგია, ხო? მაგრამ მაგას კი ვხედავ ძალიან კარგად, რომ რაღაცა თქვენ ჩართ თქვენი ინტუიცია იპოვეთ რაღაცა ესეთი მაგარი სიტუაცია, რომელმაც თქვენ დაგეხმარა თქვენს რაღაც პრობლემებში და შეიძლება კიდე ნახათ რა ხდება. აქ თითქოს ადამიანმა როგორ გააკეთა ესეთ, აი აღარ მინდა ჩემი თავი მოვიტყო, აღარ მინდა რომ ვიყო მოტყუებული, მე მინდა რომ აი რაღაცა სხვა ეტაპზე გადასვლა გინდათ და კიდე როგორი მომენტი, აი კიდე ცოტაც და უკვე მე გავხდები Antunat chemi sakme me momitans diti siamonebas. Ai vnakhot ekha chven, ratkma unda ki batono. Vnakhot ekha chven romel sferoshi, kho? Pirveli aris chveni ano sakmiani tema, rats ekheba chvens sakmebs. Aha, ager aris chveni dedopalis, ager aris, ager aris. Ekha nakhat ras ra khteba akh. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თქვენ უკვე ფიქრობდით, ანუ даже პირობეთ კი არა, აქ ადამიანს აქ საქმე, რომელიც მაგას სიამოვნებს. უკვე აქვს ეს საქმე რა. თან ეს როგორ არის, იცით? კმაყოფილი ხართ, მოგწონთ ეს საქმე. აქ მე შემიძლია გითხრათ, იცით რა, აქ რაღაცა ახალ ეტაპზე გადადიხართ თქვენ. ახალი რაღაც რაც დაიმსახურეთ, იმას მიიღებთ აუცილებლად, იმიტომ რომ აქ მე ვხედავ, რომ ადამიანი არის დაკავებული საქმით, რომელიც მას სიამოვნებს. ეხლა კიდე ნახეთ, ახლა რას გეტყვით. ნახეთ,
რატომ რაც მომდის აი ეგეთი მაგალითი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გოგოები მყავს, ვინც მუშაობს საზღვარ გარეთ და ვინც მუშაობს ოჯახებში და უვლის ვიღაცას. ეხლა აი აქ იქნება ვისი პოზიცია. Იმისი პოზიცია, ვინც მართლა აკეთებს თავის საქმეს დიდი სიყვარულით. Ადამიანის, თუნდაც თქვენ აი ვიცით რამე ძალიან ну пирадат მე მაგალითად ძალიან მეუხეშება ის მომენტი როცა ზოგი ლანძღავს იმ ადამიანებს ვისაც უბლიან თქვა საზღვარგარეთ ხო ხარ დაუშვა ვისაც მიდგუნოთ და მიყვებიან რა იცოდეთ მიქცევიან თქვა ეს მოხუცები ან მეჯავრებიან ან ასე შემდეგ გოგოებო მოდეთ ასე ვთქვა თქვენი არჩევანია თქვენ მიდიხართ იქ თქვენ იქ მუშაობთ და იმ ადამიანებს ну ამ შემთხვევაში ახლა ის არიან ეს ადამიანები რომელიც თქვენს ცხოვრებას აუმჯობესებენ იმიტომ რომ თქვენ იღებთ ანაზღაურობას რომელიც გაძლევთ თქვენ საშუალებას რომ თქვენ უფრო და უფრო ну ან თქვენი თქვა ოჯახის წევრებს თქვა და აკმაყოფილოთ ან თქვენ სტავს თუ აკმაყოფილებთ, ну ყოველ შემთხვევაში მადლიერება უნდა იყოს და არის სიძულვილი. Мага აქ მე ვხედავ პოზიციას, როცა ადამიანი მართლა კმაყოფილი არის, იმით რომ რითიც არის დაკავებული. Ну, убралот ახლა იმითონ გამამახველი ყურადღები, რომ აქ 4-იანი არის კვერთხები და თან ახლა ისეთი არაგულა ჩვენებს, რომ აი ოჯახში კარგად გრძნობ თავს, ამიტომ გამამახვილი ყურადღება მაგ თემაზე, თორე ისე შეიძლება ეს ოფისი იყოს, შეიძლება სახლიდან მუშაობთ, არ არის მნიშვნელობა, მაგრამ ერთ-ერთი შემიძლია თქვა, რომ აქ თქვენ უკვე ხართ კმაყოფილი, რა გელოდება თქვენ მომდევნო გმირაში, ანუ თქვენ უნდა მიიღოთ ის, რასაც დაიმსახურეთ, რა დაიმსახურეთ, აბა ნახოთ ახლა, რა დაიმსახურეთ. Ак нахад рада им сахурет да ай зустат ак нахад ро адамяни дебда тавис гуль сулс тавис сакмеше бевс ай именно ак арис рогури моменти ис этой сиқварулит вакетеп имас рац ме ай момцонс ано ак арис рагац адамяни რომელიც ხოგობნეთ და ძალადევად რაღაცა საკეთებს და нахад рого იმიტომ არის აკათა აკაცალი თასების დედოფალი მე მსიამოვნებს მე კარგად ვგრძნობ თავს მე ვფიქრობ ანუ ჩემს მომავალზე აქ შეიძლება ოცნებობს ხალი რაღაცას ეგ შეიძლება იყოს და ნახეთ ყოველ შემთხვევაში აი ეს ყველაფერი რაც თქვენ აკეთებთ აი აქ თქვენ მოგცემთ რას პირველ რიგში რა თქმა უნდა თუ დაუშვოთ მუშაობთ კლიენტებთან მოგივათ კლიენტები და აუცილებლად თქვენ დაფასდებით თუ დაუშვოთ თქვენ სადღაც მუშაობთ და თქვა ორგანიზაციაში სადმე ხო აუცილებლად იქნება ის მომენტი რომ თქვენ მიიღებთ წინსვლას ყველა ვარიანტში წინსვლა გექნება თქვენ აქ კარიერაშიც ну დაუშვოთ ხა თანამდებობას მოგცემენ რა ასეს ხო ან შეაფასე შეგაფასებენ შეიძლება თქვენ ფიქრობდეთ რომ აქ даже შეიძლება თქვა რომ დიდი ხანი ელოდებოდეთ თქვენ რაღაც ადგილს ვიღაცა სიტყვაზე გადის პენსიაზე და აქ სამსახურში თქვენ გეტყვენ რომ აი მაგარი ხარ და შენ უნდა მიგიღოთ სამსახურში ან მუშაობდეთ და უშოთ როგორც სტაჟორი და ეხლა აღიარებენ უკვე გეტყვენ რომ всё ხელი მოვაწერო და უკვე შენ ექნები თქვა ჩვენთან უკვე მიღებული სამსახურში ოფიციალურად. Თუ დაუშვოთ რამე საბუცილოდებოდეთ თქვენ და ფიქრობდეთ გამიკეთებენ თუ არა, იმიტომ რომ მე ვიცი რომ გოგოებს აკაც სჭირდებათ ხოლმე საბუთები, თქვენ აუცილებლად მიიღებთ ამ საბუთს. აუცილებლად რომ თქვენ რა ну ნერვიულობდეთ შეიძლება რომ იმიტომ რომ თქვენთვის ეს მე საბუთს როცა იღებთ, მე უფრო თქვათ გეძლება საშუალება იმუშაოთ იქ სადაც თქვენ გინდათ უფრო გაქვთ არჩევანი და ამიტომ აქ ესეც არის რა. Ну, ყოველ შემთხვევაში აქ არის ძალიან მაგარი მომენტი. თქვენი პროფესიონალიზმი იქნება აუცილებლად დაფასებული. კი, და ეს რაღაცა ესეთი სამსახური არის, ანუ ეს საქმე, რომელიც სადაც აი ხანძლივი ასე ვთქვათ, რომ აქ არის აღიარება და პლუს კიდე ეს თქვენი აღიარება და ეს თქვენი თანამდებობა ну ან ეს სადგილი სადაც თქვენ მიიღებ ან თუნდაც ეს საბუთი გააჩნია ხო ვის რა იქნება გაძლევთ თქვენ საშუალებას რომ აი ну გაახანძლიოთ თქვენი ანუ დიდი ხანი არ იქნება თქვა აქ ერთ კვირაზე ვიღებ მაგრამ ეს იქნება თქვა
Samomavlot, modet ase vtkvat, mogtsen tken ragatsa bitsks ra. Tken amas elodebodit, kayget elodebodit, razats elodet miigeb tken ai zustat imas razats tken piproblet, razats tken elodebodit, kos ragatsa tkeni dardi midis autsilebat ki ak modis tken tskhovrebashi martla, tundats ekhla manu როგორი სიტუაცია იცით, აი გახარებული იქნება ძალიან იმით, თქვა ახლა ეს იქნება წარმატებული ენერგიის შემოსვლა თქვენს ცხოვრებაში, გაიგეთ რა, აი ეგეთი მომენტი, როცა მაგრამ აქ თქვენ ეს დაიმსახურეთ, აქ დაიმსახურა ადამიანმა, შეიძლება დაუშვათ, თუ თქვა მსახიობი ხართ, ხო, რატომ მომივიდა, არ ვიცი. Ai is roli romelisat tkven tkvat ekhla razats mushaob tkven namdila daushot es aghiarebuli iknebet tkven itoro tkven es daimsakhurat tkven ak ragatsa premias miigebt kho tkvat oskars miigebt nu qovel shemtkhovashe ek aris aindo vitsro ak arian gogoebi chemtan visats martla sheudzliat ro oskari miigot ai amiton geobnebet ro ak marta tkveni tsarmateba ikneba zalyan ძალიან მაგარია, აი რაღაცა ცვლილებები მიდის თქვენ ცხოვრებაში. კი, გამოდიხართ თქვენ რაღაც პერიოდიდან, რომელიც ცოტა იყო რთული შეიძლება თქვენთვის, შეიძლება ნერვიულობდეთ ბევრ ამაზე, მაგრამ განმულება მიდის ამ სიტუაციაზე ყველა ვარიანტში. აქ გახარებული ხართ, უკვე ეს სიტუაცია ნახათ, როცა თქვენ არ გიჯეროდეთ, როცა თქვენ შიშები გქონდეთ, როცა თქვენ შეიძლება ან კლიენტები არ გქონდეთ, ან სამსახური არ გქონდეთ, რაღაცა ვერ იყავით კარგად, აი შემიძლია გითხრათ, რომ აქ ნამდვილად ეს ყველაფერი უნდა წავიდეს, იმიტომ რომ ნუ იყო რთული სიტუაცია, ნამდვილად აქ იყო, მაგრამ კარები გეხსნება, თქვენ რაღაცა საკეთებთ, რომ კარები გაგეხსნება. Კარგით, ნახოთ ფინანსებზე როგორი მოქმედებს ეს ყველაფერი. ფინანსებზე როგორი მოქმედებს ეს. აი ხო თქვი, ეს შეიძლება დასას როცა ვამუშავდა, აი იყო ხო ეს რა ქვია, ნუ ხმალები იყო, ხმალების ბუზი. რთული პერიოდი იყო, რაღაცა თქვენთან იყო, საკმაოდ შეიძლება, მაგრამ ეს როგორი სიტუაცია იცით, როცა თქვენ მაინც აკეთებდით იმას, რასაც უნდა გაგიკეთებიათ, მაგრამ ცოტა ფული არ მოდიოდა ისე ადვილად რა, როგორც თქვენ გინდოთ, კი იყო, შემოდიოდა, როგორა შემოდიოდა, მაგრამ არც ისე, როგორც თქვენ გინდოდათ, როგორც თქვენ აი თითქოს ხედავდით თქვენ, რომ კიდე მე უფრო მეტი მინდა, მაგრამ ის უფრო მეტი აქ სხვადასხვა შეიძლება დაჟა ბევრი ანუ მძიმე სამუშაოც ქონდა, ну ამ მძიმეთ ნაპოვნი ბული, ან უფრო როგორ არის იცით, კიდე ადამიანი ბევრს მუშაობს იმისათვის, რომ ქონოდა ფული, მაგრამ აქ დიდი შემიძლია თქვა ამბიციები შეიძლება გაქვთ თქვენ და ფიქრობდით უფრო დიდ ფულზე. ეხლა ესეთი პერიოდი გაქვთ, როცა ნამდვილად აი თითქოს სწავლობთ, ანუ აქ შემიძლია თქვა, რომ არიან ადამიანები, რომელიც თქვა რამე კურსებს შეიძლება გადეხართ, თქვა აი ფულის მოზიდვაზე, ან უყურებთ რამე როლიკებს, ისეც რა თქვა ფული როგორ შემოведეს, ან თვითონ სხვანაირი მიდგომა გაქვთ, მაგრამ აქ ესეთი მომენტია, რომ თქვა მე დავიღალე უკვე ასე რთულით, რთულად ფულის შოვნით დავიღალე და რაღაცა ახალი გზა მინდა მოვიპოვო, რომელიც უფრო ადვილი იქნება ჩემთვის და ნამდვილად ეს გზა გეხსნება თქვენ ყველა ვარიანტში, რაღაცა ინსაიტი მოგივათ, ან შეიძლება სრულიად მოულოდნელად მაგალი ძალები თქვენ აქ დაგეხმარება. აბა როგორ? აი ნახეთ, თითქოს აქ თქვენი ცოდნა, თქვენი გაიხსნება და რა არის, იცით, შეიძლება ან თქვენ რასაც ისწავლით, ის მოგცემს თქვენ საშუალებას, რომ უკვე, იმიტომ რომ როგორ, ну, გადავასრულეთ, აი ვიცი ხოლმე გადახდა. ანუ თქვენი დაუშვათ აქ რაღაცას სწავლობთ, ხო, ან სხვა მიდგომა თქვა, ну, არის ზოგჯერად, აი ეხლა მე ამ თვიდან, ან ამ კვირიდან უნდა გადავდო სიტყვაზე ფული, ან ეხლა მე ვისწავლე, რომ აი ასე ასე უნდა გავაკეთო, მოდი აბა ვცადო რა იქნება, კი ბატონო. Плюс, ну, да, ай, зустат, ест, ткени,
ცოდნა რომელიც იყო თქვა შეიძლება ზოგჯერ როგორ არის ესეთ მე ვიცი მაგრამ არაფერს არ ვაკეთებ არის რამდენიმე ჯერ ეგეთი რა ანუ რამდენიმე ჯერ ხაჩებზე უნდა მეთქვა რომ რამდენიმე ჯერ მყონე ეგეთი სიტუაცია რომ ვუსმენ რაღაცას მეთქი აბა მოდა ახალე მოვუსმენ თურმე მე ეს ვიცი უკვე წლების უკან მაგრამ არ გამომიყენებია და ეხლა აი და ესეთი დრო მოგივიდეთ რომ გამოიყენოთ ის ცოდნა რომელიც თქვენში თქვა იყო მაგრამ იყო რაღაც ჩაძინებული თქვენში, გაიგეთ, მაგრამ ეხლა გაგიხარდებათ ეს რომ გაიხსნება, გაგიხარდებათ, გაიგეთ რა ხდება. უკაცრავად. ანუ რაღაცას ისეც გააკეთებ თქვენ, რომ აი დაუშვათ ადრე რასაც მოგონდა თქვენთვის თქვათ ფული. სიტყვაზე ხო იყო დაუშვათ რაღაცა პერიოდი შეიძლება. აი ეს მომენტი არის, მაგრამ ეს იმას კი არის, რომ ეს პერიოდი ბრუნდება თქვენთან, არა. უბრალოდ თქვენ ეს გაგახსენდებათ. Da, ეს გაგიხარდება ძალიან, რომ აი ესეთი შემოსავალი შეიცვლება. Კი, როგორ შეიცვლება მეთქე, ну, მზე ძალიან გმაყოფილი იქნება, ძალიან გმაყოფილი იქნება, ფულის ენერგია თქვენთან ბრუნდება. Ანუ აქ თქვენ თითქოს გაიღვით რაღაც ახალი ეტაპი გაქვთ, გაიგეთ? Ანუ ეხლა ამ წუთში რომ გითხრათ, ბევრი ფული გაქვთ, არა, მაგრამ იმასაც ვერ გეტყვით, რომ თქვენ ამას თითქოს სწავლობდით. Ანუ თქვენი ფოკუსი გააკეთეთ იმაზე, როგორ გავაუმჯობესო სიტუაცია და ზუსტად აი გეუბნები, აქ თითქოს გაღვიძება მიდის თქვენი რაც ეძინათ, რაც იყო. შეიძლება იყოს სიტუაცია, როგორი დაუშვოთ თქვენ ახლა აი აქ თუ მუშაობთ ხო სახლში, იყო დასტოპებული სიტუაცია, დაუშვოთ იყო და მაგრამ თქვენ რამეს რაღაცას აკეთებთ, ან აქ даже კიდე შემიძლია თქვა, რომ სხვანაირად შეიძლება შეხედეთ თქვენ ამ ფინანსებს, ხო? Da, ну, а ყველა варіанти იქნება, რაღაც ისეთი ანენსაით, ну, იხსნება გზა, იხსნება მაღალი ძალები ერთობიან და გიხსნიან იმ გზას, რომელიც ანუ ფულის ნაკაც, ანუ ფულის ენერგიას ჩაძინებულს ხსნიან თქვენში და გაგიხარდება ძალიან, ძალიან იქნება მაყოფილი, კი. კი. Так, ურთიერთობა ჩვენ, ურთიერთობა ვნახოთ. Ურთიერთობაში, ურთიერთობაში. Ну, აქ რა შემიძლია გითხრათ, ნახოთ, რა საინტერესოა. კი, ურთიერთობა იყო, არის. აქ აქვს ურთიერთობა, ვერ ვეტყვი, რომ აქ ადამიანს არ აქვს ურთიერთობა. Там ძალიან ისეთი უფრო შეიძლება აი ეხლა რო ჩავწერე გუშინ მე ვიდეო ხო მიჯაჭვული ურთიერთობაზე ხო როცა შეიძლება თქვენ ხართ ესეთ ურთიერთობაში სადაც არის უკვე აქ даже ვეთყოდი როგორ იცით აქ შეიძლება იმიტომ რომ ეშმაკის ენერგია არის როგორ ნუ სექსუალური ენერგია თავის თავად ხა რა თქმა უნდა არის პლუს კიდე აქ არის შეიძლება ვნებით ხართ, ну ანუ მაგრამ აქ არის უკვე როგორი თემა არა. აქ თქვენ ბევრი რაღაცა გაიარეთ უკვე სხვადასხვა ეტაპები ურთიერთობაში რა. მაგრამ ეს უკვე უკვე ცოტას დამეხმარეთ. კი. აქ არის როგორი მომენტი, იცით, როცა ურთიერთობაში, ну როგორ მომდეს ეს აი თითქოს რაღაც უფრო მეტი სექსუალური ენერგია, სექსზე აგებული ურთიერთობა, რა ვიცი ეს მომდეს რა. Და თითქოს იყო რაღაც მომენტები, როცა თქვენ უფრო ილუზიებში შეიძლება იყავეთ, გაიგეთ? Ано, მაგ ეს თქვენი არჩევანი იყო. აქ შეიძლება გადაცება იყო, მაგრამ ამავე დროს რა არის, იცით? თითქოს ეხლა თქვენ ну, аку кое მიეჯაჭოთ. Რატომ რაც მინდა თქვა, რომ ან დაიწყო თქვენთან კარმული ურთიერთობა, იმიტომ რომ აქ შეიძლება გქონდა თქვენ როგორ იცით, აი ფლირტი, იყო ეს მომენტები, როცა ადამიანი მომეწონა ძალიან, აი ძალიან მინდა ამასთან ურთიერთობა იყო და შეიძლება ახლა ხარ თქვენ, ასე იწყება ეს კარმული ურთიერთობა ყოველთვის რა, როცა ადამიანი მინდა, ძაამაგარია, ძალიან კარგია და ასე შემდეგ და მე უკვე გადადეს ადამიანი სხვა ეტაპზე რა. Da, aia zustă, te se ucă, roța, indenat hart, mi-a ajuns,
Vegarts mi-i dihart am urtiert obi dan. Gai că ai câte momente, magram. Știu da ușo, tot ce ai este de perioade condat, nu rtuli, act cu neragat să ahale etape gets caibat, ahale etape urtiert obi. Sra, și izleba. Ki, ahale etape ikneba. N-aș fi momente, ragat să sau bari și leba mogiți când partenerul maga, Google bunăcat, ac aris ori variant, maga ori variante araris, ac aris certi variante, dar ac se te urtir toba, romele cu adamiane be arian ertat, nahat judgeul o gorie da, es adamiane de gaza așe udzliam, maga sro, ai, sit pasel polup, gats uitara, verts uitara, ai amas, vehar, tak, sunt avide, sunt coda grundera, nu mi-i tot, când hora să se zahat nahatai, ca nahatra, robura, să se zgeace, șehedet, rana era tarista, uko vegar, vegar șli sam, zgeace, sra, da, amitom, maga, gada de hart, uko ahal ca te roi, sajt, te șmate se energia, robura, i se trăsa, da, mi-a nebe, gada de ai condat periode, hogeob nebe, da, și are bule bis, roța este v neba, minda, mereu cu gadadian, urtiertobaze, sada țarian, ca ceva ertat schorob, cu atucoho, anșu, hodrebi, gadan, sexualuri, urtiertoba, ocoiți, eba, da, acșiliba, bevrirami, ose, ceaxove, buleho, și idliba, ai, magam, actit cu sfheda, rugul period, ți-i ți-i ai flirti, ahali la gasa, da? Hoctebit, magam, ugo mi ija, ce tertman, da? Magam, ako ko, kid nahadra sa interesuare, se hlava, kid hebi, aia krahteba, ehla, adamiene bi ugo isiarien ertmaneci, rom, akšeleba bi gasa samit ele akurt, ertuba, ega čeleba i od, an samitue, an samit, ega čeleba i od, magam, samitue tuaris, nu, ak bevri la gasa, ugo šeleba mokta i od, nu, ovo šin tuhovaše, arbe vara udut, cien amieșe mi se gitra tro a am cuireșe cu un gal dragața ahali et a pedet cu un cu un mama cați ciamu vada dragața sket cu este cu un dragața informație să ți mire seriosul informație să vate jores seriosul informație Google bă nahat kide ai carmul urtier tu bași kide rachteva și idzile bă cu at adamian mama martla uțbat și moctavazos tundat he nu helsk tchos ra aris holme Carmul urtiertoba și este moment de birom, da, ușot, nu, uțpatra, și eliba ertic elic are uțpatra, imitorom, mi-ar fi zahia ca la erdres, da, ortres, ma ca și ei, zliba, vii, hați se grețe, o sra, antucat, alba cinom, ori de hei, snob, da, da, visi solida, nu, solid are, o da, mereu uțpat uthra, gamom, ca vii solid, da, magisi se zahikit, ca roi, țara, da, ehla, is ori de hei, zbina nebaroșe, n-are ca vii, ce mi-i solid, ora, ამიტომ ნუ გააჩნია ის რა სიტუაცია აქ, მაგრამ რაღაც სერიოზული საუბარი რო გიქნება, ეგ ვიცი აქ, ნამდვილად ვიღაცასთან იქნება. ნამდვილად იქნება. აქ ნახეთ როგორი სიტუაცია შეიძლება იყოს, იცით? Так, იქ ჩანს თუ არ ჩანს, თუ მე ჩემთვის მარტო აკეთებს მას. Ах, миф пикроп раз, и цит рошей дзеба, разила дайлак дагела паракеба, это с Адамиани ро, ай титкус дава срулот, ай Адамианц, Адамиани, ну, ругурари, и цит, гетпус ро, моди, ак занк арги арканит хур дэпа, ну, да, да, ху, да, ху, да, хурес, Sirtuleps, sirt, agar minder o iqo shen vtkvat marto, ar minder o shen marto sume melodo, modi es situatsia davasrulot. Da ragatsa akhal etaps ktavazobs, maga karg etaps davazobs, kaiget, anu kho, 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 ertati iqo, nu ras tvki, ki batono. Kho, ragatsa tsvlileba mokhteba zalyan sasiamono tkventvis, nakhat, ak, nakhat, seksualuri da pulis energia rogor ertat aris. Nu sheidzleba ekhla ak მოხდეს რაღაცა არ დაიწყება როგორც მე ვიძახე ხოლმე ხო რაღაც გადაწყდება უცბად და აი ზუსტად ეს ბევრ რაღაცას გადალახავს როცა არის საერთოდ სუბტა კარგი სექსუალური ენერგია რო შემოდის შემოდის კიდევაც პულის ენერგია
Omi mi-au Nu, mi-a ac mi-a dat gitra tru princip și ac a are situația rog să tkven de kneba trava să seriozul sa obar. Adam i-a mi mai trava să și muctava să tkven, am gira și de kneba sa obari, și ele va da mi-a ni movi de sta ușa trom. Nu, ima zila para că absolut gie, rtuli, zalent cu acei leva, da ușuat, ima să zic că tu mi-e mes, mi-e sur, mi-e veru, mi-e hept cu atehla, pasuhu sunt gibloba, scenz, mi-e vițeru, zalin rtuli, iar ucen cu at man zil zevart, ho, mi-e mice, suț asula, scen mere ghițe, smartu, dar cena, scen mere melodie bizihar su magram, mi-e mai ins mi-o arhartunda, șorsvar, mai ins mi-o arharta. Minde șentan ertat viho. Da, modi ehla a șelțualu tramena era, traga za compromise șele, ba vipovot imi stu sro vihot vednieri, pentru akademianum sertmanetan undat opna, undat. Amitom a este situația ce mai se harule. În principiu, ce are alit sudini, cu ira mi-o ehla, cu ira de bihol, mi-o ehla, asta, în principiu, este drugul ăsta. Ehla, în dea cicara, ola perihteba, Sam aroșe, ar gami cu uite, vreau ac sus, mahale ar cane biariz, da, sugue sau brebe, era ca nici nu luvan teme, zera, da, am uite, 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 a, n-a hafse, se da, nu ani escali, era ca bers, era ca da, ar cane bi modis. Am usaval, n-a hafse, cu ani gugla. Băgate situație. Ragaț, rațari, o mai înț. Sulile, bebe, mi-e dacă urte iertu, bași, că eu bine, bebe, tra. Ragaț, sau bari, uai, ce e leic, nebag. A, tu cum mă copi leic, nebe, dacă ai sau bari, nebe, ragaț, acra. Magab, da, cu romeleț, șețul, scola, pers, absolut, urat, cu un gay, cu un scola, bași. Când m-a copilit gamul de hart, ola variantă. Razăți nerviul, razăți elo de body, tu când ghidi hani ugoe, a ies acu cneva țulile, bebe, țalien magare. Kim, kim, kim. Ai țalien magare țulile, bebe, e cneva, cocu, bacu, e hața asta, modis magare, si ugoe, da, tu ar conda, sam sa hori, tu ar conda, tu ca ce mă savare, tu conda, traga să. Ac țalien, arge, arcane, be modis. Actit cu să ai tkven tschovrebashi ak zalien didi tslilebebi ikneba tkven tschovrebashi zali aha nakhat rogo aha me sami mze daijirat vse vse chemo gogoeba me ravitsi me ak aris ragat sastsauli ra a da minda ro marta mase iqos chemo lamazeba minda es energia pulis tkentan bedneribis energia tkentan tsavides.